ავსტრიის ბუნდესლიგის ბრინჯაოს პრიზიორს 1 აგვისტოდან ქართველი ლეგიონერი ეყოლება. ვოლფსბერგი, რომელმაც მიმდინარე საფეხბურთო სეზონი მესამე ადგილზე დაასრულა და 2020-21 წლის სეზონში ევროპის ლიგის ჯგუფურ ეტაპზე ითამაშებს, არჩევანი ქართულ ფეხბურთელზე შეაჩერა. პოზიციით მცველი 24 წლის გურამ გიორბელიძე 2019 წლიდან გორის დილაში თამაშობს. საფეხბურთო კარიერა კი ბოლნისის სიონში დაიწყო. გორის დილაში გადასვლის შემდეგ კლუბის შეუცვლელი მოთამაშე გახდა და გასულ წელს საქართველოს ჩემპიონატის სიმბოლურ ნაკრებშიც დასახელდა. ის რომ გიორბელიძე გორის დილას ერთ-ერთი ლიდერია, ეს ბოლო ტურის მატჩებშიც დაამტკიცა. ბოლნისის სიონში მე გავატარე ძირითადი დრო, ჩემი წარმატება იყო და ჩემი სიხარული იყო, როცა ბოლნისის სიონი გადმოვიდა უმაღლეს ლიგაში. ეს ემოცია და ეს განცდა არასდროს არ დამავიწყდება. ბოლნისის შემდეგ იყო გორის დილა, სადაც ჩემი თავი წარმატებით გამოვაჩინე, საუკეთესო ფეხბურთელი გავხდი ჩემ პოზიციაზე და გორის დილა დამეხმარა მე, ესე ვთქვათ, ამ ნაბიჯის გადადგმაში. გორის დილა მეხუთე ტურის შემდეგ ჩემპიონატის ერთპიროვნული ლიდერია. მერანთან მოგებულ შეხვედრაში გიორბელიძე ერთ-ერთი გამორჩეული იყო და 2 გოლშიც მონაწილეობდა. ფეხბურთელს დილას შემადგენლობაში კიდევ 2 შეხვედრის ჩატარება აქვს დაგეგმილი. მიმდინარე კვირას თბილისის დინამოსთან და მომავალ კვირას ბათუმის დინამოს წინააღმდეგ. 26 ივლისს ბოლო თამაშს ბათუმის დინამოსთან ჩავამტარებ, რის შემდეგაც შემეძლება გავიმგზავრო ავსტრიაში სამედიცინოს გავივლი და ამის შემდეგ გუნდის ფულფასოვანი წევრი გავხდები. კონტრაქტს უკვე ხელი მოვაწერე, სამედიცინოს გავლის შემდეგ უკვე ეს კონტრაქტი ძალაში შედის, 2+1 გავაფორმე. ავსტრიულ კლუბში გადასვლის მთავარი მოტივაცია ფეხბურთელისთვის სანაკრებო შანსის გაზრდაა. თავარი მიზანი სწორედ ეროვნულ გუნდში გამოძახება და საქართველოს ნაკრებში ასპარეზობაა. დღემდე მას მხოლოდ 21 წლამდე ნაკრების მაისურით უთამაშია. ძალიან დიდი გამოწვევა იყო ჩემთვის ავსტრიაში გადასვლა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ფაქტორი იქნება და ძალიან ბევრი დიდ როლს ითამაშებს ჩემ წარმატებისკენ ვოლფსბერგში თამაში, ესევე ნაკრებში ალბათ დიდი ალბათობით უკვე საწვრთნელო შტაბსია დამოკიდებული, მაგრამ ვოლფსბერგერი ის გუნდია, ალბათ საიდანაც მომეცემა საშუალება, რომ ნაკრებშიც ვითამაშო. ვოლფსბერგში მარცხენა მცველის პოზიციაზე ბოლო 2 სეზონი ლუკას შმიცი ასპარეზობს. 32 წლის გერმანელ ფეხბურთელს სხვადასხვა დროს ფორტუნას, ვერდერის და შალკეს შემადგენლობაში უთამაშია. ბოლო სეზონში მან 31 თამაში ჩაატარა და 1 გოლის ავტორი გახდა. ვოლფსბერგის წარმატება 40 წლის ავსტრიელ მწვრთნელს ფერდინანდ ფელთჰოფერს უკავშირდება, რომელმაც კლუბი გასული წლის დეკემბერში ჩაიბარა და პირველივე სეზონში საპრიზო სამეულში მოხვდა. თავის ფრენს ვესაუბრე, ძალიან გახარებული იყო, რომ მისი ფეხბურთელი ვარ, მითხრა, რომ შენი ახალი ტრენერი ვარ, წარმატებები მისურვა და ყველანაირად გვერდში დაგიდგები. ამ ადამიანებს ვეტყოდი, რომ ჩემი ავსტრიაში თამაში, ჩემი მოედანზე გამოსვლა ყოველი წუთი, ყოველი წამი იქნება თავდადებით და მაქსიმალურს გავაკეთებ იმისთვის, რომ ჩემი გულშემატკივარი და ჩემი ოჯახი გახარებული იყოს. ამ დროის მონაცემებით ავსტრიის ბუნდესლიგის ახალ სეზონში 2 ქართველი ფეხბურთელი ითამაშებს. შტურმში ოთარ კიტეიშვილის წარმატებული სეზონის შემდეგ ვოლფსბერგში გურამ გიორბელიძის ჩასვლას ელოდებიან. კლუბი ახალი სეზონისთვის მოსამზადებელ ეტაპს აგვისტოდან გეგმავს. ავსტრიაში კი საფეხბურთო სეზონი სავარაუდოდ 12 სექტემბერს დაიწყება.